მეგობრებო, როგორც წინა ვიდეოში გითხარით, 24-ში იგეგმებოდა ორშაბათ დღეს ამერიკელების შეხვედრა რიადში, როგორც რუსულ მხარესთან, ასევე უკრაინულ მხარესთან შედგა ეს შეხვედრა და როგორც რუსები ამბობენ, სხვათა შორის ამერიკელებიც იგივე ტალღაზე არიან, რომ ეს შეთანხმება, ეს შეხვედრა იყო წარმატებული, ნაყოფიერი და ძირითად წარმატებად ითვლება ის, რომ ორივე მხარე შეთანხმდა იმაზე, რომ შავი ზღვის აკვატორიაში სასოფლო-სამეურნეო პროდუქტები დატვირთული ხომალდები ივლიან უსაფრთხოდ და ამავე ხომალდებით არ იქნება გადატანილი სამხედრო ტყვია-წამალი ან რამე მძიმე აღჭურვილობა. ამის პრეცედენტები იყო ომის დაწყების ახლო პერიოდში სამწუხაროდ ეს ხომალდები ხორბლით დატვირთული ფეთქდებოდა, ცალკე ამხელა დოლათი იკარგებოდა, ცალკე ეს გემები იძირებოდა და პლუს კიდე მსხვერპლი იყო. და აქედან გამომდინარე, სხვათა შორის ეს ერთ-ერთი მიზეზი იყო ჩავარდნილი მოლაპარაკებისა, რომელიც სტამბოლში შედგა და მოკლედ როგორც გითხარით, რუსული და უკრაინული მხარე საკმაოდ ოპტიმისტურად არიან გაწყობილი ყოველი მომდევნო შეხვედრისთვის. ბუნებრივია შავ ზღვაში მოსაფრთხოების წესებს მხოლოდ რუსებისგან ვერ მიიღებდნენ, ან დანაპირებს გარანტიას, ბუნებრივია ამერიკელები ასევე უკრაინელებსაც შეხვდნენ და მათგანაც მიიღეს თანხმობა. და აღსანიშნავი ის არის, რომ უკრაინული მხარე იქ იყო რაღაცა მომენტი, როგორც გაჟონა, რომ თავიდან წინააღმდეგები იყვნენ რიგ საკითხებზე, თუმცა საბოლოო ჯამში უკვე სამშაბათზე გადავიდა ეს მოლაპარაკებების რაღაც ნაწილი. უკვე რუსებს დატოვილი ჰქონდათ, მე მგონი უკვე რიადი, მოკლედ უკრაინული მხარე ასე თუ ისე მაინც დაითანხმეს ყველაფერზე. და აქ სამწუხარო ის არის, რომ ყველაზე სამწუხარო, რომ მაინც იმ შედეგზე გადის უკრაინის მხარე, რაც უნდათ ამერიკელებს და რაც უნდა რუსულ მხარეს. უბრალოდ ამ ხელა მსხვერპლი რასაჭირო იყო, როცა შეიძლებოდა სტამბოლში 2 წლის წინ ამ ყველაფერზე შეთანხმება, მაგრამ მაშინ ზელენსკი და ზოგადად უკრაინული მხარე დაეთანხმა ბორის ჯონსონს, მაშინ შეგახსენებთ, ჯონსონი იყო პრემიერ-მინისტრი ინგლისის და ფაქტობრივად დატოვეს სტამბოლის ხელშეკრულება, განაახლეს ომი და როგორც ამბობენ ანალიტიკოსები, ზუსტად განახლებული ომის შედეგად, აი დღემდე 200,000-ზე მეტი ჯარისკაცი არის დაღუპული და რა დათვლის მშვიდობიან მოსახლეობას. ეს უკრაინულ მხარეს გულისხმობ. რუსეთის ამბავი კიდე ცალკეა, ომი რო დამთავრდება, ალბათ მერე უფრო გამოაშკარავდება მსხვერპლის რაოდენობა და სხვა დანარჩენი მთელი თანხმობრივი პროცესი გამომდინარე იქიდან, რომ ცენზურა როგორც უკრაინაში მუშაობს, ასევე რუსეთში. ეხლა რა შეიძლება ითქვას? ამასთან დაკავშირებით ის, რომ ამერიკელები ესე გეგმაზომიერად ნაბიჯ-ნაბიჯ, ბუნებრივია რუსებთან უნისონში აკეთებენ დიდ საქმეს, ანუ გადიან სამშვიდობო ხელშეკრულებაზე. და ისე გამოდის, რომ უკრაინელები უბრალოდ წნეხის ქვეშ ყავთ მოქცეული, როგორც ამერიკელებს, ასევე რუსებს. როგორც ჩანს, ამ shuttle diplomacy, ანუ რუსულად არის ჩილნოჩნე დიპლომატია, ანუ რას გულისხმობს? უცებ გეტყვით, ანუ ეს არის ორი ესე იგი მონაწილე მხარე, რომელიც ერთმანეთს არ იკვეთება, თუმცა ერთ შენობაშია და ამერიკელები ჯერ ერთთან აპირებენ შეხვედრას მეორე მხარესთან, შემდეგ რაღაც შედეგზე გადიან და მე ამ შედეგის დაუშვათ რატიფიცირებას ახდენენ პირველ მხარესთან ან პირიქით და აი ესე მთელი დღის განმავლობაში 12 საათზე მეტი მიმდინარეობდა ეს პროცესი. ძალიან შრომატევადი და ალბათ სანერილოც მრავლად ჰქონდათ სამივე მხარეს. საბოლოო ჯამში ამერიკელებმა შედეგი დადეს. ბუნებრივია რუსების მხარდაჭერით და როგორც ამბობენ უკრაინელების იძულებითი მხარდაჭერით.
თამამად შეიძლება ითქვას, რომ გრიგორი კარასინმა და ბესედას სახელი არ მახსოვს მომიტევეთ. წარმატებით გაართვეს თავი და შესაძლოა შემდეგ ტექნიკურ მოლაპარაკებაზე ისევ ეს პერსონები იყვნენ წარმოდგენილი. უკრაინის მხარიდან ვერ გეტყვით ვინ იყვნენ წარმოდგენილები, იმიტომ რომ მე რაც ვიდეო მასალა ვნახე, ისევ სამხედრო კამუფლაჟში მოძრაობდნენ და ალბათ დაბალი რანგის დიპლომატები იყვნენ კი ისიც არ ვიცი, შეიძლება სამხედრო პირები იყვნენ, არავინ ესე მოკლედ. და ასე დამთავრდა ეს დღენახევრიანი პოლიტიკური ბატალია. ამერიკელები ამბობენ, რომ შედეგი მიღწეულია, რუსებიც კმაყოფილები არიან და აქვე უნდა დავამატოთ, რომ აი ამ საზღვაო შეთანხმებას დაემატა ის, რომ ამერიკელები მოხსნიან შეზღუდვას რუსეთის ფედერაციის რიგ ბანკებზე SWIFT-თან წვდომასთან დაკავშირებით. ანუ რიგი ბანკები, როგორც ჩანს ეს იქნება სასოფლო-სამეურნეო თემატიკით დაკავებული ბანკები, არის ესეთი სპეცმიმართულების საფინანსო სტრუქტურები, აგრობანკებს ეძახიან, როგორც წესი მსგავს ბანკებს და ისინი დაიშვებიან SWIFT-ის სისტემაში და ეს ერთიორად გაადვილებს ანგარიშგებას რუსეთის ფედერაციასა და სხვა დანარჩენ სამყაროსთან. ანუ კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, რომ რუსებისთვის საკმაოდ წარმატებით დასრულდა ეს მოლაპარაკება Er-Riachi. უკრაინელებისთვის წარმატება რა არის, მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე ესეთი შტაბეშლება მჩიობა თვითონ არ იციან რა ზღვარია, ან რა წითელი ხაზია წარმატების ან წარუმატებლობის, ალბათ ეს ხვალზე უფრო გაირკვევა. და მოკლედ, ჩემი ვიდეოს პირველი ნაწილი ეს არის. რა თუ რამე დამატებითი ინფორმაცია გაჟონა ან მე დავუშვათ ამერიკიდან რამე ისეთი განსაკუთრებული გავიგე, ბუნებრივია უახლოეს დღეებში დავამატებ რაღაც ინფორმაციას და ახალ ვიდეოში შევწერ. ეხლა ზუსტად სათაურში გამოტანილი მეორე ნაწილი, ცინიზმი ნაწილი 2. და რას გულისხმობ? ეს ბოლო 2 დღე არის, ვრცელდება ფაქტობრივად ყველა მედია საშუალებებში ტაკერ კარლსონისა და სტივ ვიტკოფის ინტერვიუ. და აქ კითხვაზე თუ ენდობა თუ არა ამერიკული მხარე და კერძოდ სტივ ვიტკოფი რუსულ მხარეს და პირადად ვლადიმერ პუტინს, ვიტკოფი ამბობს, რომ ამერიკული მხარე მთლიანად დონალდ ტრამპის შატლით ბუნებრივია ენდობა რუსულ მხარეს. და მან ერთი დეტალს გაუსვა ხაზი, რომ თურმე ვლადიმერ პუტინმა აი იმ თავდასხმის შემდეგ თავის პირად მოძღვართან შეთანხმებით თუ მასთან ერთად სანთელი ანტო ილონსა დონალდ ტრამპის გადარჩენაზე და ასევე დონალდ ტრამპის საპატივცემულოდ ვიტკოვს თან გაატანა რუსეთში მოხატული დონალდ ტრამპის პორტრეტი ვლადიმერ პუტინის დავალებით და ეს ყველაფერი როცა ჩავიდა ამერიკაში და ეს ყველაფერი როგორც პორტრეტი ასევე ვლადიმერ პუტინის მიერ სიტყვიერად გამოხატული პატივისცემა, როცა ეს ყველაფერი გადაცა დონალდ ტრამპს სტივ ვიტკოფმა, შესაბამისად დონალდ ტრამპიც აღფრთოვანებული დარჩა რუსეთის პრეზიდენტის ამ დამოკიდებულებით და მოკლედ დიდი მეგობრობის საწინდარი ეყრება ამ ყველაფერს. და ძნელია ახლა ამას დაუშვათ ირონიისა და გარკვეული სარკაზმის გარეშე შეხედო რა, იმიტომ რომ რა დროს პორტრეტია, რა დროს ლოცვა, როცა აი ამ ხელმსხვერპლია და რამის მართლა სოფლიო მესამე სამყარო მესამე სოფლიო მის წინაშეა, მაგრამ ეს ყოფილა ალბათ აი ეს რეალ პოლიტიკა, რასაც ფაქტობრივად ყველა ანალიტიკოსი, თანამედროვეობის ანალიტიკოსი ხმამაღლა ამბობს, რომ თვითონ მიდგომა პოლიტიკური საკითხების გადაწყვეტის მიმართ ფუნდამენტურად ძირეულად შეცვლილია და ეყრდნობა ყველაფერ იმას, რაც კი მიღწევადია და ფორმებს მნიშვნელობა უკვე აღარ აქვს. და თორმე შეიძლება ამ მსგავსი რაღაცეებითაც ერთმა მხარემ მოხიბლოს მეორე მხარე. და
ჩემთვის ეს მაგალითად მართლაც მომიტევით, მაპატით, მაგრამ ცინიზმის აშკარა გამოხატულებაა. მაგრამ ყველაფერს საბოლოო ჯამში გამართლება აქვს ერთი, რომ თუ აი ამ ქმედებებს მოყვება მშვიდობა, მერე ისტორიაში ჩაიწერება, რომ აი ამ ამ გზით, ამ ამ ხერხით თურმე მიიღწეოდა მშვიდობა. და მერე ყველა ამას ჩათვლის როგორც კარგ ტონად, კარგ შედეგად და ეს ცინიზმიც მერე იმ დიდ ისტორიულ ფრაგმენტში ჩაიწერება როგორც დავუშვათ ღირსეული ნაბიჯი ან საჭირო აუცილებელი ნაბიჯი და ასე შემდეგ. დიდი მადლობა, ვინც მისმინეთ, ვისაც მოგეწონათ, ბუნებრივია მოიწონეთ, როგორც ყოველთვის შეგიძლიათ დატოვოთ თქვენი კომენტარი და დღეს კიდე გავიმეორებ, რომ YouTube არხს ვამზადებ, ბუნებრივია რაც Facebook-ზე და ეს ვიდეოები გადავა YouTube არხზე და შემდეგ ყველას თქვენთაგანს, ვინც ჩემი მეგობრები ხართ სოციალურ ქსელში, მოგივათ შეტყობინება და ვისაც მოგწონთ როგორ ვაკეთებ და რასაც ვაკეთებ, გამოიწერეთ არხი. დიდი მადლობა, კარგ ბრძანდებოდეთ და მომავალ შეხვედრამდე.